Ra surati miviget dres. Ra problemebia gadauchreli. Pirveli. Egret zodebuli mitserili amomrchevlis tema. Anu im amomrchevlis sakitkhi, romelits registrirebulia misamartse da misamartse mtshovrebi pirebi, binis mesakutre ațxadebs, rom aritsnobs am khals da mas arsurs, rom es adamianebi iqnen registrirebuli am misamartebze. Ra xteba aset amomrchevltan dakavshirebit im shemtkhovashits ki, rodesats binis mesakutris motkhovnit. Isini amoghebulni arian am misamartidan, anu mati registratsia gaukmebulia, da asetia 77000-ze meti amomrchevli, es amomrchevli rcheba amomrchevelta siashi da imave ubanze azlebs khmas. Jamshi dghevandeli monatsemebit 200000-amde aseti amomrchevli, romelsats ar gaachnia registratsiis adgili. Romelta taobaze mesakutreebma im binashi mtshovrebma adamianebma tkves rom aritsnoben am khals da arsurt rom isini iqnen registrirebuli am misamartse mainz rchebian amomrchevelta siashi. Nakhevar milionze meti amomrchevli. Imqopeba utskhoetshi ise rom mat ik arezlevat khmis mitsemis sashualeba erti mkhriv meore mkhriv es nakhevari milioni amomrchevli rcheba საქართველოში უბნებზე არსებულ სიებში შეტანილი ისე რომ მათ არ მიეთითებათ რომ ისინი უცხოეთში იმყოფებიან. ეს ის ხალხია რომელიც ხელისუფლებას არ ყავს აღრიცხული უცხოეთში. საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მონაცემები უბრალოდ აბსურდულ სურათს იძლევა. Dghevandeli monatsemebit 3 milion nakhevarze meti amomrchevli, ratsa dafiksirebuli sakartveloshi. Es ari es tsifri mkholod im shemtkhovashi sheesamoeba realobas, tu milionze meti amomrchevli imqopeba utskhoetshi. Imito ro statistikis monatsemebit, Soplio Bankis monatsemebit, sva saertshoeris organizatsiebits monatsemebit, sakartveloshi fizikurat qopi mokhalakheebis raodenoba ari datuladi. Da, am monatsemebit, 2 milion nakhevarze meti amomrchevli kveqanashi ar imqopeba. Dres es problema idzens gansakutrebul mnishvnelobas. Ori faktoris gamo. Nakhevar milionze meti amomrchevlis arseboba siebshi, sakartveloshi gaxsxdil ubnebshi, ise rom bat ar mietitebat rom imqopebian utskhoetshi. Plus is 200000 mitserili amomrchevli romelta წარმოავლობა უნდოვანია, ქმნის დაახლოებით 700-700000-ამდე ისეთ ჩანაწერს, რომლის გამოყენება არჩევნების გაყალბებისთვის, ხელისუფლებისთვის მზადაა გამარტივებული პროცედურებით. ყალბი პირადობის მოწმობებით, მათნაცვლად ხელის მოწერით, ხმის მიცემით და ასე შემდეგ. გავრცელდა ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები იმის თაობაზე, რომ უცხოეთში არა ლეგალურად ყოფი ქართველები არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ. Შეგახსენებთ, რომ მოქალაქის პოლიტიკური უფლება და არჩევნებში მონაწილეობის უფლება არანაირად არ უკავშირდება იმას, ეს მოქალაქე ლეგალურად იმყოფება უცხოეთში თუ არალეგალურად. უცხოეთში არალეგალურად ყოფნა არ ითვლება საქართველოს კანონმდებლობით რაიმე დანაშაულის ჩადენად. საქართველოს მოქალაქეს კონსტიტუციიდან გამომდინარე აქვს უფლება დაუბრკოლებლად დატოვოს და დაუბრკოლებლად შემოვიდეს ქვეყნის ტერიტორიაზე. სიაში უცხოეთში შეყვანის პრობლემები აქვთ მათაც, ვინც ლეგალურად იმყოფება უცხოეთში, ანუ ვიზით იმყოფება უცხოეთში. იმიტომ რომ დაახლოებით ერთი თვის წინ შემოღებული იქნა ახალი წესები და პროცედურები და ამორჩეველთა სიაში შესაყვანად მოქალაქეს თხოვენ ცნობას საცხოვრებელი ადგილიდან. Ის რასაც ვერ მივახციეთ ხელისუფლებასთან საკანონმდებლო დონეზე, ადმინისტრირების დონეზე, სიების შედგენის დონეზე, უნდა მოვახერხოთ და მივახციოთ 1 ოქტომბერს. Კერძოდ, ჩვენს წარმომადგენლებს საარჩევნო უბანზე ექნებათ დაზუსტებული მონაცემები ყველა იმ მოქალაქის თაობაზე, რომელიც ამორჩეველთა სიაში იქნება შეყვანილი. Შესაბამისად, ის რისკ ჯგუფები, მიწერილი ამორჩევლები, უცხოეთში მყოფი ამორჩეველი, რომელსაც არ ექნება აღნიშნვა, რომ ის უცხოეთშია, იქნება დაფიქსირებული
და ჩვენი წარმომადგენლები განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევენ ზუსტად ამ ჩანაწერებს. Ვინ და როგორ და როდის მოისურვებს ხმის მიცემას ამ ჩანაწერების გამოყენებით. Ჩვენ ვიდეოკამერაზე კანონიერად პროცედურების დაცვით დავაფიქსირებთ ამ ყველაფერს და სპეციალური ტექნოლოგიების გამოყენებით დავარდგენთ და გავარკვევთ ეს ის ამორჩეველია რომელიც სიაში იყო შეყვანილი თუ იმ გვარი ყალბი მოწმობების გამოყენებით ხდება ხმის მიცემა რომელიც არაერთი გამოვიჭირეთ 2008 წლის არჩევნების დროს საპარლამენტო არჩევნების დროს და რაც საერთაშორისო დაკვირვებლების დასკვნებშიცაა დაფიქსირებული.